საპარლამენტო ასამბლეაზე რეზოლუციის საბოლოო ვერსიას მადრიდში დღეს უყურიან კენჭს. რიგით 61 ასამბლეას ქართული დელეგაცია და ევროპარლამენტარებიც ესწრებიან. ევროპარლამენტარმა რასა იუკნევიჩი ერემ საქართველოს ხელისუფლებას ნატოში ინტეგრაციისთვის მეტი ძალისხმევის გამოჩენა ურჩია. თქვა, რომ მმართველი პარტია და ოპოზიცია უნდა გაერთიანდნენ და ქვეყნის დასალური მომავლისთვის ერთობლივად დაიწყონ ბრძოლა. რეზოლუციაში პარტნიორების მხარდაჭერი საქართველოს შესახებ მნიშვნელოვანი ჩანაწერები შევიდა, ესენი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერა უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად, ღია პოლიტიკის ფარგლებში საქართველოს, უკრაინის და ბოსნიის პერსპექტივის აღიარება და შავი ზღვის უსაფრთხოების კონტექსტში ნატოს წევრებისა და პარტნიორების ერთობლივი ძალისხმევა. ნატო საპარლამენტო ასამბლეას სხდომას ესწრება თეონა აქუბარდია, საქართველოს პარლამენტის წევრი. ის შემოგვიერთდება ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში. ქალბატონ თეონა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მადლობა, რომ უპასუხებთ ჩვენ შეკითხვებს. პირველ რიგში გვითხარით, როდის შედგება კენჭის ყრა და რა იქნება ამ რეზოლუციაში საქართველოს შესახებ? ეხ კენჭის რა დაიწყება მაშინდე, რაც დაამთავრებს ნატოს გენერალური მდივანი მიმართვას, ჩვენ მოუდებით ასევე პრეზიდენტ ზელენსკის მიმართვას ნატოს საპარლამენტო ასამბლეაზე და შემდგომ უკვე დაიწყება კენჭის წრები იმ რეზოლუციის, სადაც საქართველოც არის მოხსენიებული ძალიან მნიშვნელოვან სამ საკონცო საკითხში და ეს არის საქართველოსთვის მნიშვნელოვანი, რომ უკრაინასთან ერთად საქართველო იყოს ნახსენები როგორც რუსეთის აგრესიის კონტექსტში და ტერიტორიული მთლიანობის, ასევე ღია კარის პოლიტიკის კონტექსტში, როდესაც ჩვენ გვაქვს ბუქარესტის სამიტის დაპირება და შავი ზღვის უსაფრთხოების ინიციატივაში საქართველოს და უკრაინის როლის ხაზგასმა, სადაც ჩვენ ნატოს უსაფრთხოების ინიციატივაში შავი ზღვაზე ახლურასაც ჩართულები. კი ბატონო, ასევე საინტერესოა ის ნაწილი, ჩვენ საქართველოს თემას დავუბრუნდებით, თუმცა მანამდე მინდა კითხოთ რეზოლუციის პროექტში, როგორც ვთქვით, შესწორების სახით არის მიღებული ნატოს საპარლამენტო ასამბლეა აღიარებს რუსეთს ტერორისტულ ქვეყნად. აი ამის შესახებ რომ მოგვიყვეთ, თუ შეგიძლია, ანუ თუ შეგიძლიათ და საინტერესო, ანუ ხო, თქვენი მონაწილეობა, ასევე ქართული ოცნების დელეგაციის მონაწილეობა როგორ იქნება ამ ნაწილში? კი ბატონო, პირველ რიგში დავიწყოთ რუსეთის როგორც ტერორისტული სახელმწიფოს აღიარებაზე. აქ თქვენ ისიც რომ არსებობს წინასწარი რეზოლუციის პროექტი და შემდგომ შენიშნები შეაქვთ პარტნიორ ქვეყნებს და ჩვენი ნატოს პარტნიორები იყვნენ ძალიან აქტიურები, ისევე როგორც უკრაინა ამ კუთხით. თქვენ ისიც რომ ხმის უფლება ჩვენ არ გვაქვს ნატოს საპარლამენტო ასამბლეაზე და ამბინარ იქნება რომ წევრები არ ვართ, თუმცა ვესწრებით მიწვეულები ვართ ყოველ ამ შეხვედრაზე და ტერორისტულ სახელმწიფოთ აღიარება არის ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი, იმიტომ რომ ესეთი ფორმულირებით, როგორც სახელმწიფოთ ნატოს საპარლამენტო ასამბლეაზე პირველად ხდება და საუბარი არის რუსეთის ტერორიზმის შედადიანი მოქალაქეების წინააღმდეგ ომის დანაშაულზე და გენოციდზე, ისევე როგორც იმ დარტყმებზე, რომელსაც რუსეთი ახორციელებს კრიტიკული ინფრასტრუქტურის და ენერგოსექტორის მიმართ, რაც ძალიან ძიმან მდგომარეობაში აგდებს ამ ხალხში განსაკუთრებით უკრაინის მოსახლეობას. ამიტომ ერთი ეს მნიშვნელოვანი ჩანაწერი არის, გარდა იმისა, რომ ნატო არის ერთიანი უკრაინის მხარდასაჭერი და კონკრეტულ დახმარებაზე არის საუბარი ნატოს წევრი ქვეყნების მხრიდან და შესაბამისად ფიქრობ, რომ ეს რიგი, რომელიც ნატოში დღეს არის, ეს გაგრძელდება დიდი ხნის მანძილზე და ეს არის მყარი პოზიცია, რამაც საბოლოო ჯამში შეცვალა მთლიანად ნატოს უსაფრთხოება, რამდენადაც ფინეთი და შვედეთი, რომელიც ასევე მზადებიან ნატოს წევრობისთვის და ეს არის სტრატეგიული მარცხი რუსეთისთვის, არის ამ ინიციატივაში და რუსეთის საზღვარი, ასე ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპასთან იქნება სრულიად ნატოს მხრიდან დაცული და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა ნატოს დაძლიერების და რუსეთის სტრატეგიული მარცხის. კეთილი. ახლა რომ დავუბრუნდეთ ისევ საქართველოს შესახებ ჩანაწერებს, ის რაც მოხდება დოკუმენტში, ეს არის მაქსიმუმი, რისი მიღწევაც შეეძლო ქართულ დელეგაციას, რომ მოხვედრილიყო ამ რეზოლუციაში?
კი ბატონო, ეს გეტყვით იმას, რომ საქართველოს დელეგაცია მიუხედავად პოლიტიკური განსხვავებისა, მე ვარ ეს ერთი ოპოზიციონერ დეპუტატი ამ დელეგაციაში წარმოდგენილი მადრიდში, ჩვენ უკავეთ მიზნები, როდესაც საუბარი იყო საქართველოს ნატოში გაწევრიანების მისწრაფებაზე, რომელიც უფრო სამიტის გადაწყვეტილებით არის, მათ შორის გამყარებული, ისე როგორც ჩვენი მოსახლეობის. ჩვენ უკავეთ მიზნები, როდესაც საუბარი იყო უკრაინასთან ერთად საქართველოს მოხდენების, რუსეთის მიერ ერთიანობის და ასევე სუვერენიტეტის პატივისცემის კუთხით და ჩვენი პარტნიორები კაფიოთ ვიჭერენ მხარს ამ გზაზე, ამიტომ ნამდვილად ვერ ვიტყვი იმას, რომ რამე მეტის გაკეთება შეიძლება, იმიტომ რომ აქ საუბარი არის უკრაინის მხარდაჭერაზე, მაგრამ ის სამიტის გადაწყვეტილებაზე და კიდევ ერთი დეტალი, რაც გამოუჩა, მეთქვა, ეს არის თავდაცვის კომიტეტის რეზოლუცია, სადაც ასევე მადრიდის სამიზო საქართველოსთვის გადმოცემული იმ კონკრეტულ მოგებულ საჭიროებზე, მოგებულ პაკეტზე არის ხაზგასმა საქართველოსთვის, რამაც უნდა გააძლიეროს საქართველოს თავდაცვის უნარიანობა, შეკავების პრინციპი და ამ კუთხითაც მოწოდება არის ნატოს მხრიდან, რომ ეს ძალისხმევა იყოს გადმოცემული, იმიტომ რომ დღეს უსაფრთხოება რუსეთის აგრესიის ფონზე მორღვეული აქვს როგორც საქართველოს, ასევე მოლდოვას და მათ შორის ბოსნია ჰერცეგოვინას. და ეხლა იყო ნატოს გენერალური მდივნის გამოსვლა მიმართა საპარლამენტო ასამბლეის მიმართა და მან ასევე ახსენა ამავე კონტექსტში საქართველო, მოლდოვა და ბოსნია ჰერცეგოვინა. და ეს არის განსაკუთრებული საკითხი ნატოსთვის, რომ უსაფრთხოება იყოს გაძლიერებული ქვეყნების, რომლებიც განიცდიან რუსეთის ძალას და რუსეთის აგრესიას. და ესეც მნიშვნელოვანია, რომ საქართველო იყოს ის წესი, როდესაც საუბარი არის რუსეთის აგრესიაზე, როდესაც საუბარი არის უკრაინის მხარდაჭერაზე. კი, იცით, მე რა გკითხეთ, ანუ არის თუ არა ეს საუკეთესო ვარიანტი იმ დოკუმენტის, რომელსაც მიიღებს საქართველოსთვის, ანუ საქართველოს თემა ნატოს დღის წესრიგში არის თუ არა დღეს სათანადოდ? მე ვიცი, თქვენ ამბობდით, რომ ბევრს გეკითხებოდნენ მათ შორის უკრაინის მხარდაჭერის კონტექსტში. რაც შეეხება რეზოლუციას, ეს იყო ნამდვილად მაქსიმუმი, იმიტომ რომ ახლახანში რეზოლუციის მთავარი აქცენტი იყო რუსეთის აგრესია უკრაინის წინააღმდეგ და ამაში ნამდვილად ვერ დავადანაშაულებ საქართველოს თემას. თუმცა, რა თქმა უნდა, მთავარი პრობლემა დღეს არა რეზოლუციის, არამედ საქართველოს ნატოში გაწევრიანების კუთხით არის ის დემოკრატიული რეფორმები, სადაც სერიოზული თამაშია საქართველოს თემას იქ წლებია და სადაც სერიოზული კრიტიკის ობიექტია საქართველო. და მე კიდეც ვახსენებ სამედია საშუალებასთან, ჩვენ ქონდა ორმხრივი შეხვედრები ჩვენს პარტნიორებთან და იყო ისი პარტნიორების მხრიდან კითხვები, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით დემოკრატიულ რეფორმებთან დაკავშირებით და უკრაინის მხარდაჭერა და სოლიდარობასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ დღეს ორი რამ არის მნიშვნელოვანი, როდესაც საუბრობთ ჩვენს ევროპულ და ევროპაბიკულ პერსპექტივაზე. ერთი არის დემოკრატიული რეფორმების სახლი და მეორე არის ცივილიზებულ დასავლეთთან, სამყაროსთან ერთად დგომა უკრაინის მხარდასაჭერაზე. როდესაც კითხვები შეება ამ მხარდაჭერაზე და ეს არ არის მხოლოდ აქ, არამედ ზოგადად, ეს რა თქმა უნდა აზიანებს საქართველოს და მინიმუმ დამაბნეველი არის ნამდვილად, იმიტომ რომ საქართველო, რომელსაც აქვს ანალოგიური გამოწვევა, გულისხმობ რუსულ ოკუპაციას და მიწრახება ევროპულ ეროვნულ სტრუქტურებში უკრაინასთან ერთად, უნდა იყოს ისე მხარდაჭერის კონტექსტში უკრაინასთან, რომ ამასთან დაკავშირებით კითხვები არ არსებობს. პასუხებს მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში. მთავარია, რომ კითხვები არისნაოდეს საქართველოს მხარდაჭერაზე უკრაინის მიმართ. ამ ორმხრივ შეხვედრებს ქართული ოცნების წარმომადგენლობაც ესწრებოდა, ქალბატონ თეონა. უფრო მეტის მოყოლა თუ შეგიძლიათ, როდესაც ქართული ოცნების წარმომადგენლებს უსვამენ ამ თემაზე კითხვებს, როგორია მათი პასუხი? კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ის დეპუტატები, რომლებიც ახლა დელეგაციაში ვარ, ნამდვილად არ არის გამორჩეული ჩემი და მათი განცხადებები, როდესაც საუბარი არის რუსეთის აგრესიაზე, როდესაც საუბარი არის საქართველოს ნატოში წრახვაზე. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დემოკრატიული რეფორმები, რა თქმა უნდა, აქ გვაქვს ჩვენ განსხვავებული ხედვა და განსხვავებული მათ შორის მოსაზრებები და ეს განსხვავებები მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილად
არ იყო მიზანი შეწონილი დეტალებში შესვლა, იმიტომ რომ მთავარი მიზანი აქ საქართველოს მხარდაჭერა არის და ნატოში სწრაფა ძალიან კარგად ჩანს და კარგად ხედავენ ამას პარტნიორ მაგრამ თქვენ კიდევ ერთხელ გვიწვევთ არა ისიც რატომ გიყიდავთ რეფორმული რეფორმების უკუსულასთან დაკავშირებით ქართული ოცნების წარმომადგენლები განსხვავებულ კომენტარებს აკეთებენ ხოლმე საქართველოსში ქვეყნის შიგნით და შედარებით უფრო განსხვავებული რიტორიკით საუბრობენ ქვეყნის რეკომენდაცია კიდევ ერთხელ გიწვევთ ფორმატი რეკომენდაცია რომელიც კანდიდატის სტატუსისთვის ჭირდება ჩვენ ევროკავშირში ანალოგიურად საჭირო არის ნატოში გაწევრიანებისთვის ბატონო კონფინამ რომელიც არის სპეციალური წარმომადგენელი ნატოს გენერალური მდივნის ჩუნხონდა მასთანაც შეხვედრა ისაბეთ გითხრა რომ ფორმატი რეკომენდაციის შესრულება ავტომატურად ასევე პოზიტიური როლს იქონიებს საქართველოს ნატოში გაწევრიანებაზე იმიტომ რომ ნატო არის დემოკრატიული ქვეყნების ალიანსი და დემოკრატიული რეფორმების გარეშე ვერ მოხდება ვერც ერთი ქვეყანა ნატოში წევრად შესაბამისად და ის რომ რეფორმების უკუსო არის ეს არაერთხელ უთქვამს ნატოს ოფიციალურ წარმომადგენელს ქართულის ნატოს გენერალურ მდივანს ბატონ სტოლტენბერგს პრემიერ-მინისტრთან რუსულში შეხვედრაზე ღარიბაშვილთან. უბრალოდ დაცალმე თქვენ მიყვასულთ ეს მნიშვნელობა არ აქვს ასეთ იმდენ ინფორმაცია არ იმალება და ძალიან კარგად ჩანს. თავარი ამოცანა უნდა იყოს თუ საუბრობთ სოფლის ეროვნულ ინტერესებზე და არა ძალაუფლების შენარჩუნებაზე ამ რეფორმების გაკეთება საქართველოს როგორც წარმატებული ქვეყნის იმიჯის დაბრუნება და საქართველოს ხონდა და სამწუხაროდ დღეს აღარ აქვს და ერთიანობა იმისთვის რომ შესაძლოა შესაძლებლობა გაჩნდება და ეს აუცილებლად გაჩნდება რა ამაზე თანამშრომლობა ქვეყნის შიგნით რომ არც ერთ კრიტიკულ ქვეყანას არ ჰქონდეს შესაძლებლობა საქართველოზე თქვას რომ ჩვენ არ ვართ ზანდა დღეს სამწუხაროდ სახლში არსებული ვითარება გულისხმობ დემოკრატიულ რეფორმებს გულისხმობ მათ შორის რიტორიკას ანტიდასავლურ პროპაგანდის გაძლიერებას გამდულად არწევს ამის თავისებელებას შესაბამისად მთავარი ვიციან იქაც სადაც ახლა თქვენ იმყოფებით ამ ეს თავისებელება გაგიბყარდათ რა თქმა უნდა ამის შესახებ ვიციან და სწორედ ამიტომ თამენ კითხავს როდესაც საუბარი არის დემოკრატიულ რეფორმებზე როდესაც საუბარი არის მათ შორის უკანის ხანდაჭერაზე და მიუხედავად იმისა, რაც თქვენ პასუხი ჩვენ გავსვით, ეს არ თვლის იმ რეალობას, რომელიც სახლში გვაქვს. ამიტომ საპარლამენტო დიპლომატია იქნება ეს, თუმცა ქვეყნის მხრიდან გაწეული დიპლომატია უნდა ეფუძნებოდეს სახლში რეფორმებს და უნდა ეფუძნებოდეს იმ ძალისხმევას, საერთო ძალისხმევას, რომელსაც უნდა მიიყოს ქვეყანა ნატოში წევრობაზე. ეს რომ ასე არ არის, ეს ნამდვილად არ არის. სიახლე ამ საუბრებს ნატოს გენერალურ მდივანს, ამას საუბრობს და მათ შორის ნატოს წარმომადგენელი ბატონ ნიკოლომინა, რომელიც საქართველოში იყო სულ ახლახან და აქ ყველა სურვილი არის, რომ საქართველო დაუბრუნდეს რეფორმებს და საქართველო იყოს წარმატებული ისე როგორც არასდროს, იმიტომ რომ შესაძლებლობა ნატოში წევრობის კიდევ უფრო ახლოს შეიძლება იყოს ვიდრე ეს იყო ოდესმე და არის საერთო ჩვენა ისევე როგორც საერთო მხარდაჭერა უკრაინის ამ უში რომელიც არის მნიშვნელოვანი თავისუფალი სამყაროსთვის და მას შემდეგ რაც უკრაინა ამ გამარჯვებას მიაღწევს და ნამდვილად ისწრის ნიშანი აღწევა ამასთან დაკავშირებით საქართველოს ეცნობა დამატებითი შესაძლებლობა ნატოში წევრობის და ამიტომ უნდა ვიყოთ ცნობილი სწორედ ამ რეფორმებში ერთიანები და დაშქარებით გავაკეთოთ რომ ეს შესაძლებლობა არ გაუქმდეს საქართველოს მხარდაჭერა კეთილი და ბოლოს მინდა კითხოთ როგორც ვიცი ქონდათ შესაძლებლობა ქონოდათ კომუნიკაცია რასა იუკნევიჩიანესთან ევროპარლამენტთან ეს იყო რაღაც დელეგაციასთან ერთად ორმხრივი შეხვედრა თუ აი მოგვიყევთ ეს ორმხრივი შეხვედრა არ ყოფილა ეს იყო კულისებში ასე ვთქვათ კორიდორში შეხვედრა ჩვენ ქონდა შვიდი შეხვედრა ორმხრივ ფორმატში ბუნებრივია ძალიან დაკვირთული გრაფიკი აქვს პარტნიორებს და ყველასთან შეხვედრა ვერ გამოვიდა მაგრამ თავბოტონ რასაცთან ქონდა კომუნიკაცია და მე მას პირადად მადლობა გადაუხადე იმ მხარდაჭერისთვის რომელსაც ის საქართველოს უწევს და მათ შორის ის შენიშნები რომელიც ანგარიში იყო ევროკავშირის ამ შეფასების უსაფრთხოების ნაწილში იყო ძალიან მნიშვნელოვანი ბიჭვის ანექსია ჩანაწერი რომელიც ხელისუფლებას განცხადებიდანაც არ გაუკეთებია და ამ ანექსიის დამობა საქართველოს სუვერენიტეტისთვის და საქართველოს ტერიტორიული ცნობისთვის არის აუცილებელი და პირადად მე მადლობა უთხარი მთელი იმ მხარდაჭერისთვის, რომელსაც ის საქართველოს და არა რომელიმე პარტიას უწევს და რა თქმა უნდა მან ისაუბრა კიდეც ქართულ მედია საშუალებაში იმ პრობლემაზე, რომელიც დემოკრატიის კუთხით გვაქვს და მოგვიწოდა ერთიანობა ისე და მოგვიწოდა ერთად მუშაობისთვის იმისთვის, რომ საქართველოს ქონდეს ევროპული და ევროატლანტიკური პერსპექტივა. შესაბამისად ეს იყო არა შეხვედრის ფორმატი, არამედ ქართული ოცნების დეპუტატებსაც ხომ არ ქონიათ ამის საშუალება?
დაახლოებით რამოდენიმე წუთი იყო საუბარი და ეს იყო პირადი საუბარი, რომელსაც მე არ მოგცემდნენ, რომ ისინი ცალკე საუბრობდნენ და მე შემდგომ ვისაუბრებ. საინტერესო იქნებოდა ქართული ცნობის დეპუტატების საუბარი ქალბატონ რასასთან იმ რიტორიკის ფონზე და განცხადებების, რაც მოგვისმენია ევროპარლამენტ ამ კონკრეტული ევროპარლამენტარის და სხვების მისამართი. ძალიან დაგეგმობა. ეს დედა თავამოდა, თუ შეიძლება ევროპარლამენტები ესწრებიან ამ თემას, მათ შორის ბატონ ისონ მიქსერი საქარის და ევროკავშირი და ნატო აძლიერებს დახმარებას და მხარდაჭერას პირისული ჰიბრიდული საქმეების კონტექსში და ამიტომ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ისტორიული გზავნილები და ის ერთიანობა, რომელიც უნდა უპირისპირდებოდეს რუსეთის ინტერესებს და სამკუთხაროდ დაშენამოს, რომელიც ამაზე არის ბოდომთანო წუთილი ჩვენს პარტიურებში და თითოეული პარტნიორი საქართველოს მხარდაჭერია კიდევ უფრო მოულოდა არა რომელიმე პარტიის და ჩვენ აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ეს მხარდაჭერა საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა, თეონა აქუბარდია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.